მამაკაცი. მოგესალმებით ყველას, გისურვებთ ბედნიერ და მშვენიერ დღეს, გამოიდარა მზიანი დღე არის, ყველას გიხარია. ქეთი ელეიშვილი ძალიან გახარებულია ჩემს გვერდით, მოგესალმები ქეთი, გამარჯობა. ილამშვიდობისა, მოგესალმებით ყველას, ვინც გვისმენს, ასევე ვინც გვიყურებს. საზოგადოებრივი მაუწყებელი ლაპარაკობს და უჩვენებს ტოღა FM 102.4 რადიო 1.G და შევეცდებით მარგავისწორო. შენიშვნა მიიღო ქეთი. შენიშვნა მივიღე ხო ამასთან დაკავშირებით. ავიწყდება რადიოში ხო, და მოკლედ საქმე ის გახავთ, რომ ამ ბოლო პერიოდში ადამიანები ისწავლეს ძალიან კარგი ადგილი, სადაც შეიძლება გამოუშვა ორთქლი, ითუხთუხო, ადუღდენ, ჩაცხრენ, ისევ ითუხთუხო, ისევ ადუღდენ, ისევ ჩაცხრენ, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის სოციალური ქსელები. სოციალურ ქსელებში არიან ადამიანები, ვის აზრსაც ძალიან დიდი და გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს, ვის აზრს იზიარებენ, არ იზიარებენ, მაგრამ ყურადღების ცენტრში არიან. მაგრამ თუ ყურადღების ცენტრში არიან ყოველთვის თქვათ, თუნდაც ყურადღების ცენტრში არიან. მე პირადად ვიცნობ რამდენიმე ასეთ ადამიანს და სულ ფიქრობ ხოლმე, რამდენად ფიქრობენ ისინი იმაზე, რომ მათ უკან დგას ის საზოგადოება, რომელიც პრაქტიკულად ლუპაში ატარებს მათ ყოველ თითოეულ სიტყვას, უნდა გამოვტყდე, რომ ერთ-ერთი მათგანი მეც ვარ, იმიტომ რომ ყოველთვის მაქვს ხოლმე განზიარებები, მეაქვს რაღაცა და მე პირადად სულ ვფრთხილობ, უბრალოდ არ ვფრთხილობ იმ თემაზე, რაზეც ჩამოყალიბებული აზრი მაქვს, მაგრამ ასევე ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანის გალანძღვა შეიძლება ტაქტიანად, თუ შენ გინდა რომ გალანძღო, ხო? ყველაფრის თქმა, ანუ შეიძლება ტაქტიანად. ჩვენ დღევანდელი სტუმარი, რომელსაც ძალიან ბევრი ადამიანი ძალიან კარგად იცნობს, მით უმეტეს სოციალური ქსელის მომხმარებლები, მით უმეტეს ისინი, ვინც საზოგადოებრივ მაუწყებელს უყურებ და ის არის სწორედ ის ადამიანი, ვის ნებისმიერი რა აგრესიაც არ უნდა წავიდეს მის მიმართ, მე არ მახსოვს, რომ მას აგრესიითვე ეპასუხოს, სუცდილობს, რომ ეს ყველაფერი გააკეთოს ტაქტიანად. დღევანდელი ჩვენი სტუმარი არის კაცი ფემინისტი, კაცი ემანსიპირებული, 1.20 ასეთი და საქართველოს გადარჩება, ბექა კოკაია, ჟურნალისტი და თავისუფალი უნივერსიტეტის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი. მოგესალმები ბექა. ბექა, გამარჯობა, მოგესალმებით. ბექა, მოდი ჯერ თქვათ ის რას ნიშნავს შენთვის ზოგადად სოციალური ქსელი. მიუხედავად რომ ძალიან დაკავებული ადამიანი ხარ, სამსახურიდან გამომდინარე ბავშვებთან ურთიერთობ ხარ, არაჩვეულებრივი მამა, ქმარი, ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაინც ახერხებ ხოლმე ხალხის გაოცებას აქტიურობით და სოციალურ ქსელში შენ ძალიან სწორი მიდგომებით თითქმის ყველას, პრაქტიკულად ყველა საკითხზე შეიძლება ბექას დაეთანხმო. ნუ ყოველ შემთხვევაში მე ვეთანხმები და მეჩნია ძალიან სწორი და ხარისხიანი ადამიანია. რას ნიშნავს ანუ შენთვის ეს სოციალური ქსელი? დიდი მადლობა. ხო, არ ვიცი, იმდენი წელია უკვე ყველას გვაქვს თან ზოგადად სოციალურ ქსელს რომ ამბობთ ხოლმე ყველა Facebook-ს გულისხმობთ. ეგრე ამ შემთხვევაში სოციალური ქსელი ისეთი პოპულარული არ არის. საქართველოში მით უმეტეს არ ვიცი, ალბათ ის არის, აი სადღაც 10-15 წლის წინ ბაბუების თაობები რომ ამბობდნენ, რომ აი ჩვენ დროს ვიკრიბებოდით კიროვის პარკში და განვიხილავდით რა ხდება და ქვეყანას. ალბათ ეს ჩვენი კიროვის პარკია და ვიკრიბები და განვიხილავთ რა ხდება. უბრალოდ თანამედროვეობა, როდესაც რეალიზებული ტიპი ხარ რაღაც აკეთებ და ცდილობ ბევრი რამე მოვასწრო, აღარ გაძლევ შესაძლებლობას, რომ შენი სანაცნობო წრე და საახლობლო წრე ისე პერიოდულად ხშირად მოინახულა, როგორც ვთქვათ, ადრე შეძლებდი ამას სტუდენტობის დროს, ხო, სიტყვაზე. რაღაც ბევრს მუშაობთ, რაღაც საქმეები გვაქვს, სახშიც ასე შემდეგ. შესაძლებლობა ძალიან კარგია, რომ ის ჩვენი წრე, რომელთანაც კომუნიკაცია მოგწონს და გვიყვარს, ვაძენოთ ერთმანეთს თვალყური, სადვართ რას ვაკეთებთ. ამის შესაძლებლობას იძლევა, ხო, სოციალური ქსელები. და პლუს ამას მოვიკითხოთ, ეს ერთმანეთი დავგეგმოთ ერთად რაღაცა. ძალიან ბევრი რაღაცას აკეთებს კარგს. აი მაგალითად, მე და ჩემ ბავშვობის მეგობრებს გვაქვს დახურული ჯგუფი, სადაც ღვლიცილებთ ისე როგორც სკოლის დერეფანში ვაკეთებთ ამას. ჩვენ შეიძლება ერთი კვირა ესე გავდეს ერთმანეთი ვერ ვნახოთ, მაგრამ ეს განცდა არ მაქვს, მაგიტომ რომ რაღაც მუდმივი კომუნიკაცია გვაქვს და კარგია რომ თანამედროვე ტექნოლოგიები ამის შესაძლებლობას იძლევა.
Facebook-ი არის ძალიან კარგი მარკეტინგული შესაძლებლობა, რომ ჩვენი აქტივობები გავაცნოთ საზოგადოებას, თუნდაც კომერციულად, მაგალითად, სამსახურებრივად მე ძალიან აქტიურად ვიყენებ Facebook-ს, იმიტომ რომ ის რაც ჩვენ გვევალება, რომ რაღაც ჩვენი ორგანიზაციის შესახებ ინფორმაცია ბევრ ადამიანს გაუზიაროთ, ამაშიც ვიყენებ სოციალურ ქსელს, იმიტომ რომ მასში ძალიან ბევრი ადამიანია დარეგისტრირებული, თუ სწორად მახსოვს, აპრილის მონაცემებით საქართველოსთან Facebook-ზე არის დარეგისტრირებული 1.600.000 ადამიანი, რაც ძალიან მაღალი შედეგია. იქიდან გამომდინარე რომ წვდომა საქართველოს მთელი საქართველო გამოიყენება. იქიდან გამომდინარე რომ რეგიონებში ინტერნეტთან წვდომა საკმაოდ შეზღუდულია თბილისგან განსხვავებით ბევრ რეგიონში და იქიდან გამომდინარე რომ ბოლო კვლევების მიხედვით ჩვენ ვართ 4 მილიონზე ნაკლები, ეს ძალიან შთამბეჭდავი ციფრია დამეთანხმებით ალბათ. ნუ 1/13-ზე მეტი ადამიანია თუმცა დარეგისტრირებული. კიდევ უნდა ვაგეროთ ისიც რომ Facebook-ი, კერძოდ ეს სოციალური ქსელი რაღაც უცნაურად თავისებურად და ძალიან ადვილად ერგება ყველას როგორც სჭირდება. ანუ ყველას აძლევს იმ რაღაც ილუზიას, ვისაც რა სჭირდება. შეიძლება ეხლა ჩვენ თქვათ აკავებული ადამიანები თქვი და ვერ ვახერხებთ ურთიერთობას და ამაში ვიყენებთ, მაგრამ შეიძლება მე ვარ ძალიან უსაქმური ადამიანი, არაფერს არ ვაკეთებ. ძალიან დიდ დროს ვხარჯავ Facebook-ში ყოფნით, ასე ვთქვათ, როგორც ეძახიან ხოლმე და საკმაოდ გადასარევ ილუზიას შემიქმნის ეს ჩემზე მორგებული Facebook-ი, იმიტომ რომ მე აქტიურად ვარ ჩართული საზოგადოებრივ ცხოვრებაში და მოკლედ არ ვატარებ არაფერს და მაგრამ ეს ილუზია იქნება თავისთავად ცხადია ხო სწორია. მაგრამ ასეთი კატეგორიაც მე მგონი არის ბევრი. რაც დრო გადის უფრო და უფრო იშლება ზღვარი რეალურსა და ვირტუალურ სამყაროს შორის. ეს ამას პრაქტიკა გვაჩვენებს, თანამედროვე ტექნოლოგიების აქეთკენ ვითარდება, რომ მეტად უფრო დავახლოვოთ ამ ვირტუალურ სამყაროს. შესაბამისად, ესეც ზუსტად ეს არის. არსებობენ ადამიანები, რომელსაც ვირტუალურ სამყაროში გაცილებით უფრო რომელსაც უფრო თამაშ შეუძლია ნაბიჯების გადადგმა ვირტუალურ სამყაროში ვიდრე რეალურში. და ტიპაჟები არიან, ხო ესეთები. აქ გაცილებით უფრო ისეთი ყოფილა შემთხვევა, რომ რაღაც დისკუსიის დროს Facebook-ზე ვიღაც ტიპს უაქტიურია და მე შემთხვევით სადღაც გადაყრილარ და იმდენად განსხვავებული ტიპაჟები არიან რეალური და ის სოციალურ ქსელებში როგორც პასტა. ეგეთი ადამიანის არსებობენ და ვიღაცისთვის გამოხატვის კარგი შესაძლებლობაა ეს რატომაც არა რომ აი ესე ურჩევნია და თქვათ იძაბება რომ თვალებში უყურებ და ელაპარაკები და ესე სახლიდან მშვიდად ყავით ხელში. შეიძლება ყველასთან ელაპარაკოს რა პრობლემაა. ყველას აძლევს ამის შესაძლებლობას. კი, ერთადერთი მე მაქვს უსაურთვისება და ვერ მოვიშალე, როდესაც Facebook-ზე მეგობრებს ყავს ადამიანი, რომელსაც ყავს ამ ბევრი მეგობარი, ამ ბევრი ფოლოვერი, ანუ გამომწერი და მის პოსტი საკმაოდ ბევრ ადამიანის ნიუს-ფიდში შეიძლება მე ბევრ ადამიანს აიკითხოს, თუ ის ძალიან ზედმეტად არასწორ რაღაცას წერს, ვერ ვიცმენ და ყოველთვის ვცდილობ რომ დავუკორექტირო ის მისი სტატუსი, რომ ის არასწორია, ეს მავნებლობა და ის არ უნდა გააკეთო. ყველას ისე ვერ შევარდება ბუნებრივია, მაგრამ ჩემი აზრით ეგეთივე მეტი მოეცხოვებათ ეგეთ ადამიანებს. ცენტრში დიდ მასაზე გადიხარ, ამიტომ მოდი ნუ ამყარებ ამ სტერეოტიპს, ეს არასწორია და თან ვცდილობ რომ ყველგან შევერწყებს გარშე უბრალოდ ვიდებათ ამასთან, რომ ის მისი ფოლოვერები ვინც ამას უყურებენ, განაბრმად დაითანხმონ, არამედ ამ დისკუსიაში შემოვიდნენ და ხო აი რაღაც გაიაზრონ, რომ ეს არის აი მაგალითად აი რაღაც თქვათ ვერ დავაკონკრეტებ, აი ყოფილა ესეთი სტატუსი მაგალითად, რომ გოგონა წერდა რომ მე არ ვარ გენდერული თანასწორობის მომხრე. და ვიღაცები კვერს უკრავდნენ, კი რა თქმა უნდა ეს სწორია. მაგრამ გოგონა რომელმაც აზრე ძალიან ბევრი რომ გააკეთა ზუსტად ამ გენდერული თანასწორობის. ხო, ზამიშლობა კი მას ის რას გულისხმობდა, ვიღაცები კითხულობდნენ მას და მე მგონი კი სწორია, კაცი ძლიერ უნდა იყოს, უნდა დამიცვას და ზოგადად გავლენადია ხალხი, ნაწილი, ამიტომ ნუ კარგი რაღაცებისკენ მოიქცია და არა ესეთ სტერეოტიპი. ამიტომ დამშვიდად უხსნიდი რომ არასწორი მიდგომა ეს. მაგრამ ვერა უხსენი ბექა, საბოლოოდ. მე მახსოვს ეგ და ზუსტად ვიცი რაზეც ლაპარაკობ. ხო, ასეთ შემთხვევებში საერთოდ არ თარდება ხოლმე. ეს ერთი კონკრეტული кейსით რომ მილიონი ყოფილა. მაგალითად ერთი ცნობილი საკმაოდ ჟურნალისტი განიხილავდა ავტობუსით როგორ გზავრობდა და ვიღაც კაცმა უთხრა რომ შემთხვევით ჩემ გაჩერებას გავსი და აქ უნდა გამიჩერო. სადაც ძღოლი უნებდა რომ დავჯარიმდები, ვერ გაგიჩერებ, წესია. და მთელი ავტობუსი როგორ ახტა და მძღოლზე ჩხუბა რომ გაუჩერე საწყალკაცს. ეს კაცი ამბობდა რომ გაჩერებას და გაჩერებას შორის არის 500 თუ 700 მეტრი და რა გჭირთ ხალხო გაივლის ფეხით. და დიდი ზეწოლა მოახდინა ზღოლზე და ამ ჟურნალისტმა შემოგდა სადებატოთ ეს თემა რომ ვინ იყო მართალი ჯერ ზოგადად საკითხის დასმაც უკვე არასწორია ეს ხო რა თქმა უნდა კანონის წინააღმდეგ ნებისმიერ დასმა თან ჟურნალისტი ხო იქ ყველა უმეტესობა ხალხი ამბობდა რომ კაცო კაც ჯიგრულად როგორ ვერ გაუჩერა და თან ყველა ცუდი რაც არის ეს ბიჭი წერდა რომ ავტობუსში ციგრის სიტუაცია იყო ყველა მძღოლზე მოახდინა ზეწოლაო და მე შეიძლება გააკეთეთ ხო კითხე და არაფერი არ გამაკეთებინე ხა არ არისო რა ხა მართლა შეიძლება გაიჩერებინო სხვა თუ არაფერი 2006 წელს არც ალბათ გახსოვთ თქვენც თბილისის სტამბოლის რეისის ავტობუსი Samsung-თან დაახლოებით ამოყირავდა და ძალიან ბევრი ადამიანი დაიღუპა
და გამოძიების შედეგად დადგინდა ის, რომ ავტობუსში რამდენიმე ნასვამი ადამიანი იჯდა, რომლებიც ავტობანზე თხოვდნენ მძღოლს გაჩერებას. სიგარეტის მოსაწევად. და მძღოლმა არ გააჩერა და შემდეგ დაიწყეს მათ მძღოლის ლანძღვა და მძღოლზე ზეწოლა. და ხო დასტრესილი ადამიანი ბუნებრივია მანქანას ისე გამართლად ვერ მართავს, როგორც ჩვეულებრივი და ერთ-ერთი მიზეზი ამავდროულად იყო ეს, როგორც მე დადგინდა. და ავტობუსი რო საზოგადო ტრანსპორტია და იქ რო ზის ამდენი ადამიანი და მძღოლზე ჩხუბებიან, აი რაც არ უნდა დააშავოს იმ მძღოლმა არ შეიძლება და მიცოდეს თხოვდნენ კანონის წინააღმდეგ წასვლას. და ამ ყველაფერს ჟურნალისტი ირიბად, მაგრამ უჭერდა მხარს. შევარდი ამ სტატუსს და ანალოგიურად დავიწყე. ეს ესე არ არის. მივადექით ერთ-ერთ მთავარ თემას, რადგან ჩვენს გადაცემაში გვინდოდა საუბარი. ანუ ეს არის საზოგადოებაში საკუთარი აზრის გამოთქმის ფორმები და პასუხისმგებლობა შესაბამისი, როდესაც გამოთქვამ შენს აზრს და ძალიან ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ არის ხოლმე, ყველანი პატარა ბავშვები ვართ და გვინდა ხოლმე ყურადღების ცენტრში ყოფნა და სამწუხაროდ მე ვაკვირდები ხოლმე ადამიანებს ხანდახან გამოთქვამენ აზრებს მხოლოდ იმიტომ, რომ დიდი კამათი ატყდეს, ეპატაჟური გამოვიდეს, რამე ამიტომ არ აღიარებს, მაგრამ ამისთვის აკეთებს, რომ ყურადღების ცენტრში იყოს დიდი ხანი და ძალიან დიდი სიამონება მიიღოს ამით. არ იყო ადრე Facebook-ი, მაგრამ ადრეც შეგვიძლია ვთქვათ, ხა საზოგადოების წინაშე აზრის გამოთქმა ხდებოდა რაღაც ფორმით, ამან გაადვილა უბრალოდ, ხო, ბევრი ხედავს, ბევრი კითხულობს და შესაბამისად ბევრ ადამიანს აქვს წვდომა იმ შენს გამოთქმულ აზრთან მიმართებაში. აი, იქ უნდა გავალოთ ხოლმე ზღვარი, სადღაც ჩვენ როგორ გამოვთქვათ საზოგადოების წინაშე ჩვენი აზრი. ქეთის თქმის არ იყოს, თუ მაინც და მაინც ძალიან ჩამოყალიბებული აზრი არ აქვს და კონკრეტული, შეიძლება რაღაც შემთხვევაში ბევრ ადამიანმა თავი შეიკავოს. შენ თუ გაქონდა თავი შეკავების მომენტი, რაც არ უნდა დარწმუნებული იყო და აი რომ არ დაწერ რაღაცის გამო, აი, არ ვიცი, მოერიდები ვიღაც ნაცნობს, მოერიდები სიტუაციას, მოერიდები რაღაცას. აი, გინდა ხელები გეკავება, როგორც იტყვიან, რომ რაღაცა გინდა რომ აი დაწერო პირდაპირ, მაგრამ აი მოერიდები და არ დაწერ. მე მქონია ვაღიარებ ხშირად. არა, მე მქონია შემთხვევა, მაგრამ ვერ გამაჩერეს, არის ერთ-ერთი რესტორანი, რომელსაც არ დავასახელებ, რომელიც შეიქმნა უამრავი, ახლა როგორ ვთქვა, ცხოველის, ფრინველის და ფლორის და ფაუნის განადგურების ხარჯზე. ნამდვილად. და როდესაც დამპატიჟეს იმ რესტორანში, კატეგორიულად წინააღმდეგი ვარ, არ დავდივარ ეგ საერთოდ, არ დავასახელებ რესტორანს მხოლოდ იმიტომ, რომ არ გავაპიარო, სხვა მიზეზი ამისი არ მაქვს. და ერთჩვენერ დღესაც, მოკლედ იქ დავრბოდი ახლო-მახლო და დამპატიჟეს ამ მეპატრონებმა იმ სტატუსის გამო, რაც დავდე, რომ აი არ შემიძლია ყოველდღე ჩავუარო და ამიხსნეს, რომ რაღაცნაირად იქნება ძალიან თავი შეიკავო, ყოველდღე მაინცო ჩვენი ხსენებისგანო. მე ესენი აღმოჩნდნენ ვიღაცის მეგობრები, იქ ჩაერივნენ ჩემთვის ძალიან ძვირფას და საყვარელი ადამიანებს, თქონდა რომ ამეყო ეს სტატუსი, რაც ნუ ვერაფრით ვერ გავაკეთე. აი ესეთ შემთხვევებში რას აკეთებ ხოლმე? ხო, იცით როგორ ყოფილა შემთხვევაში სტატუსი დამიწერია და აღარ გამომიქვეყნები, აი რომ მინდა რომ პროცესს დავაჭირო და არ გამიგებ, მაგრამ დაწერილი არ წამიშლენდა რომ რაღაცა ცუდი ჟესტი არის ალბათ შენ თავთან პირველ რიგში, ხო, რაღაცნაირად და ხო. კი, ყოფილა რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი თემა და ძალიან გაბრაზებული ყოფილა საშინლად. ყოფილი შემთხვევაში სტატუსი დამიწერია და მე თავიდან გადამიკიცხია და ძალიან შემიცვლია. ხო, შეიძლება სამწუხაროდ უნდა ვაღიარო, რომ არც ისე იშვიათად თუ ცენზურას იტყვებს, აღარ რაღაც ზღვარამდე ვიყენებ ხოლმე, იმიტომ რომ აი შარშანდელი წელი მახსოვს ძალიან ბევრი ოჯახში ძალადობა ეს ფაქტი დაფიქსირდა, რომელიც დასრულდა მკვლელობით სამწუხაროდ. რაღაც არის რეკორდი მოხსენით, ხო, ცუდი გაგებით და იქ ხედავდი მე რომ სახელმწიფო აბსოლუტურად არაფერს არ აკეთებდა იმ კონკრეტულ მომენტში. უბრალოდ ქმედის ნაბიჯებს ვერ ხედავდი. მეჩვენებოდა რომ ამ საკითხს არ უყურებდნენ სერიოზულად. მეჩვენებოდა რომ ამას რიგით იმკვლელობების სერიას აწერდნენ და ამომდა რომ ეს ხდება და აქ სქესიდან გენდი არაფერს შოშე და რაც ყველაზე ცუდია ხედავდი რომ საზოგადოებაც ამას ძალიან შვიდად ამბობდა რომ აი რა მნიშვნელობა ქალია თუ კაცია, ანუ როცა სქესის გამო რომ მოკვდნენ ეს გოგონები, ამას არავინ არ მომდა ხმამაღლა და არ უსვადა ხას. თუ ძალიან ბევრი ისეთი ცნობილი და ცოტა ჭკვიანი ტიპი ძალიან ხმას არ იღებდა, ან წერდა აი ზუსტად მაგას რომ კარგით ეხა სქესს რა მნიშვნელობა აქვს, მოკვდა რა, აი კაცი რო კდება რატო არ აკეთებს სტატისტიკას, ძალიან არასწორი ანალოგია. სუმი და ერთხელ ვუთხარ რომ ეთქვე რა ხელნერების გამოს და წეროთ ანალოგებში ჩაიჭრებით. იმიტომ რომ ეს არასწორი შედარება ძალიან, ხო? და ამ დროს როცა მორიგა ხალხს ძალიან ვრაზდებოდი ხოლმე, იმიტომ რომ სულ მგონია რომ პრეცედენტულად რამდენიმე დასჯა კანონის სრული სიმკაცით რომ მოხდეს, ხო? რაღაცნაირად ეს მოძალადე ტიპებიც ვიყავ. მოკლედ კომპლექსურად ძალიან ბევრი რაღაცაა გასაკეთებელი, სხვა თუ არაფერი. ყველას სულ მგონია რომ დამნაშავეა ესეთ პრობლემებს არ პირველ რიგში საზოგადოებამ და რომ მსხვერპლსაც საზოგადოება აზრდის როგორც მსხვერპლს და მოძალადესაც თავიდანვე აჩვევენ. თუმცა რაღაცა ქმედით თუ არ მოხდა, მე რაღაცა ინერციით მიდის ძალიან ცუდი ამბებს ვიგებ ყოველდღიურად ჩვენ და ამაზე ბრაზდები ხოლმე.
აი რაც ქონია იყო რაღაც ძალიან კაცრად დამიწერე და მე შედარებით ვარბილებ, იმიტომ რომ ხშირად არის რაც ამ ჭკვიანო რაც დაწერო ნეიტრალური ტიპი მაგალითად დეჩემს დაქალი. იმას თვალში მოხდება უცენზურო ერთი სიტყვა შინას ნაკლებ ყურადღებას მიაქცევს და აქცენტი გადავა ამაზე. და ისევ შენ თავს აზარალებ ამით, რომ შენ სტატუსში რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ის აღარ გამოდის, წინა პლანზე გამოდის უცენზურობა, ამიტომ იჩრდილება ის რა შინარსობრივად რასაც წერ და შენ თავს ზარალდები, ამიტომ მანდაც ვთქვი რომ კორექტულად დავიცვახალ მე. მაგას მახსენდება, კახა მე დუქი წერებოდა რომ ზარუმ აბრაზებენ დებატების დროს და ხანდახან უცენზურო სიტყვებს ვხმარობო, მე ამბობ რომ ბენდუქისას არ დაუჯდები მე, იმიტომ რომ კახასთან მიწევდა მუშაობა საბერძნიერად თან დაიზბედები. მე ამბობ რომ მე არ დაუჯდები ამათ, იმიტომ რომ ეს კახა ცუდ სიტყვებს ამბობს და სინამდვილეს ჩემთან დებატების ეშინიათ, მაგრამ ამით იმართლებენ თავს და ეს ჩემი ბრალია, იმიტომ რომ ერთ-ერთჯერ უცენზუროს პაწამომცდა, უკვე საბაბი საფუძველი აქტივის ვარდან, ახლა ეგეთ რაც გადმოს. უცენზურობა ფარავს ყველაფერს ხოლმე. ძალიან ცუდია. მაგრამ ხანდახან რაღაც ვარ სტებით ხოლმე და ვერ ვიკავებ თავს, იმიტომ რომ ერთი ჩვეულებრივი ქვეყანა ეს ქართული Facebook-ი 1.600.000 მცხოვრები. კი, ნამდვილად ჩვეულებრივი ქვეყანაა, ზუსტად ეგ მაინტერესებს. ქვეყანაა, სადაც ყალიბდება რაღაცნაირად საზოგადოებრივი აზრი. მე მაგალითად და დაწოცეგლია და დარწმუნებული ვარ, შენც ესე იქნები, ადამიანის გვარს და სახელს რო ხედავ, კონკრეტული, აი თქვათ რაღაცა ამბავი ხდება და ამ ადამიანს ეს ამბავი უბრალოდ ვიდეო ფაილით აქვს დაშიარებული. მე უკვე ხვდები ეს ამ ადამიანის პოზიციას ამ ფაქტთან დაკავშირებით. ხო, გვარი და სახელი თუ იცნობ რაღაცაერად შეიძლება პირადად არ იცნობ, მაგრამ ეს ამას ესე დააწერს, ეს ამას მოუძებნის. რაღაცა არიან ადამიანები, ვინც კარგს ეძებენ ყველაფერს და არიან ადამიანები, ვინც ცუდს ეძებენ. ან აქვს თავის შეხედულებები. მე, ოღონდ ჩემი შეკითხვა სხვა არამეშია. ემპირიულად, აი თუ დაკვირვები ხარ უბრალოდ, იცოლება თუ არა საზოგადოების აზრი, ვთქვათ, იცოლება თუ არა ხარ შეცოტავდნენ ან პირიქით ხომ არ მომრავლდნენ სექსისტები, რასისტები, ჰომოფობები, როგორ იცოლება საზოგადოების აზრი უკეთესობისკენ თუ უარესობისკენ? მე მგონი იცოლება საკმაოდ ნელი ტემპით, მაგრამ უკეთესობისკენ. ანუ ჰომოფობები არ მომრავლდნენ, იმიტომ რომ გაცილებით მეტი ჰომოფობი იყო ადრე, უბრალოდ ეს არ გამოხატავდნენ შესაბამისად, იმიტომ რომ ეს ამ თემაზე დებატები თითქმის არ იყო ხოლმე. ზუსტად პირველივე ჯერზე, როდესაც ხმამაღლა ამ თემაზე ეწყო ლაპარაკი, მაშინ აღმოჩნდით, რომ ბევრი ჰომოფობის გარშემო ვცხოვრობთ ჩვენ, ბევრი ქსენოფობის გარშემო ვცხოვრობთ ჩვენ. გვახსოვს ანეკდოტები, რომელზეც მთელი საქართველო ხარხარებდა, ეს იქნებოდა ეთნიკური უმცირესობები თუ სექსუალური უმცირესობები თუ სხვა და სხვა, თუნდაც რელიგიური უმცირესობები, ამაზე ყველას იციან და მშვიდად ეს არაფერი. პირიქით, საზოგადოება ძალიან გაზრდილია. საზოგადოების ნაწილ მაინც ის რომ ამაზე ხუმრობასაც თავისი ეთიკური ნორმები აქვს და იმის იქით არ უნდა წახვიდე, იმიტომ რომ შეიძლება მათ აღმოჩნდეს შეურაცხყოფელი და იმის გამო ის უმცირესობის წევრი არ აქვს მნიშვნელობა ეთნოსია თუ რაღაც რელიგიური, არ უნდა დასცინო, არ უნდა დააბუნინგო, ხო? კი, დღესაც ყავს გარშემო ესეთი ხალხი, თუმცა კიდევ ერთხელ ძალიან ცოტა, ისე უფრო ცოტა, შედარებით უფრო ცოტა, იმიტომ რომ ვიღაცა იმას კარგად გაიაზრეს, რომ თორე სკოლაში კი რაღაც ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლს მეხუთე კლასში შეიძლება არ მახსოვს, შეიძლება მეც დამიცინია, ხო? გავიდა და რაღაცა გადავხაში, რაღაც წავიკითხე, მივხვდი რომ დაცინო ერთი ხუმრობა ერთი, მე ვფიქრობ რომ ხუმრობა არა, რაღაც ზღვარს იქით ვიგულისხმე ზუსტად, ანუ ხუმრობა რა თქმა უნდა ყველაფერზე შეიძლება, ტაბუირებული არაფერი არ უნდა იყოს, მაგრამ აი რის გამო ეხურებოდა და რა ფორმებით ეგ არის მნიშვნელოვანი, ხო? კი, ოდნავ გაზრდილი მგონია საზოგადოება და ჩემი აზრით რაც რა გავაკეთებ რა გაიზრდება, იმიტომ რომ ვინც შედარებით და ესეთი ჩვენზე ახალგაზრდა პატარა თაობაში ნაკლები ჰომოფობია, იმის რაც უფრო თაობა იცვლება, მით უფრო მეტი ჯანსაღად მოაზროვნე ადამიანი მოდის. ეს არ არის ისეთი ტემპით, რომ უწელიწადში ყველა კაი დელი, ამიტომ თაობის შეცვლა სჭირდება, როგორც ვატყობთ. ხო, ზოგადად ადამიანს ვეღარ გადავაკეთებთ ალბათ. ჩვენ თაობაში ვიღაცები მეტად დაფიქრდნენ, ვიღაცები მეტად განაცლდნენ და ადრე სხვა ტიპები იყვნენ, მაგრამ გააზრებული აქვთ ხა რომ ეგრე არ არის კარგი და ადამიანს უფლებები იციან რა არის და ვიღაცა უფრო მეტად 5 წლის წინ ჩვენ თაობა რაც ხა გაცილებით განვითარებულია, ერთი ეს არის და ამის პარალელურად მოყვება რომ შემდეგი თაობაში ისაც უფრო მეტად ჯანსაღად მოასწრონე ადამიანი. ანუ რაღაცა დროის შემდეგ დარწმუნებული ვარ რომ ძალიან მინიმუმამდე ოღონდ ის ხვალდაზე ვერ მოხდება სამწუხაროდ, მაგრამ მინიმუმამდე იქნება დასული ესეთი ტიპის პრობლემები, რაც ადამიანის უფლებებს ეხება. იმიტომ რომ ჩვენ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ადამიანები არ ვიცოდით რა იყო, ანუ რო არ ღვდით ისიც არ ვიცოდით რომ არ ღვდით. ხო, აი ზუსტად. და ეხლა რაღაცებს ვიგებთ, რაღაცებს. არ ვიცოდინებოდა ისეთ წყობაში ვიყავით. ხო, ბუნებრივია, ისეთ წყობაში ვიყავით და მე იმ წყობის შემდეგ ისეთები გამოვიარეთ, ხო, მაგრამ მე რაღაცნაირად თუნდაც მოინდომო რომ თან მე სულ მგონია რომ
ძალიან მუშაობს და იმუშავა თავის დროზე ამაზე ჰიპოთეტურად ჟღერს, მაგრამ რუსულმა სპეცსამსახურებმა როგორ რომ ჩვენ ვერ განსაზღვროთ რა არის ჩვენი პრიორიტეტი. ახალგაზრდობა დაძდევს გეებს და ჯარიაშენში 10 კაცზე მეტი არ ჩავიდა, როცა კიდევ ერთი საოკუპაციო ზოლი გაავლეს და იმან დაძდევს და ვის წისხილზე ასხავს წალს, იმის წისხილზე ვინც ოკუპაცია მოახერხა. უნებრივია, კი, რუსეთს ყავს ძალიან ჰომოფობი პრეზიდენტი, ამას ღიად ამბობს ყველგან. ხო? და ჩვენთანაც ეს რაღაცნაირი შენთებაც ეძღრის, რომ აი თქვენი ყველაზე დიდი პრობლემა ეს არის, რომ ქართველობა წაგერთმევათ და ბევრი ადამიანი ფიქრობს, რომ კი, ანუ პრიორიტეტების განსაზღვრაში პრობლემა გვაქვს ძალიან სერიოზული. ამაზე ვიღაცები აშკარად მუშაობენ, ბევრ ფულს ხარჯავენ. ფაქტია, იმიტომ რომ რაც რეალური პრობლემა გვაქვს ჩვენ და რაც მართლა გვაწუხებს იქ თითოეულ ადამიანს ნერვიულობს ხო? ხო, აი მე ეხლა ჩვენი ტელეფონის ნომრებიც გამოვაცხადოთ 240 91 92 240 92 და ის ინტერაქტიული შეკითხვა რომელიც ჩვენ უნდა დავსვათ და გახსნილად ვაცხადებთ ჩვენთან დარეკვას ესეთია ძალიან გრძნობიარე საკითხია და ძალიან ბევრი კამათობს ამაზე მიუხედავად იმისა რომ მარკ ცუკერბერგის შესანიშნავ გამოგონებას აქვს ასაკობრივი ცენზი და ადამიანი რომელიც არ არის კონკრეტული ასაკის ვერც დარეგისტრირდება, თუმცა არსებობს რა თქმა უნდა მით უფრო ქართველი კრეატიული ახალგაზრდებისთვის ძალიან ბევრი შემოვლითი გზა, რომელიც ისინი ახერხებენ, რომ დარეგისტრირდნენ. აი, თქვენი აზრით, უნდა იყოს თუ არა გამკაცრებული ასაკობრივი ცენზი და მშობელმა რა უნდა ქნას იმისთვის, რომ ბავშვი არ აღმოჩნდეს სოციალურ ქსელში, სადაც გარდა იმისა, რომ ძალიან ბევრი კარგის გაგება შეიძლება გაიგოს ისეთი რამ, რამაც მაგალითად მას გული ადგინოს აღმოჩნდეს ესეთი ძალადობის ეგრეთ წოდებული ბულინგის მსხვერპლი ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბექა, შენ ყავს შვილი ძალიან საყვარელი პატარა, რომელიც მენეჯერი შენი მეგობარიც, როგორც ვიცი, ამ შემთხვევაში რა ხდება? ჩემ ორივე შვილს აქვს Facebook-ი, ერთი ნაკლებად იყენებს, მეორე იყენებს კლასელებთან სასაუბროდ და საურთიერთოდ. თუმცა მე მათ პირად ცხოვრებას პატივს ვცემ რა, ვცდილობ რომ საერთოდ ვერანაირად ვერ ვაკონტროლებ და არც ვიცი მათი ფასვორდი და არც მაინტერესებს ჩემ თავსაც ვიცავ რაღაცნაირად ამით. აი შენი აზრი მაინტერესებს რამდენად უნდა იყოს დაცული რომელ წლამდე ბავშვი ამ სოციალური ქსელი, იმიტომ რომ ზოგჯერ მართლა არ შეიძლება იმის კითხვა ბავშვისთვის რაც დევს, თუნდაც იმიტომ რომ არ გახდეს აგრესიული. Facebook-ს ხო, რეგისტრაციის დროს 13 წლიდან იძლევა შესაძლებლობას რომ დარეგისტრირდეს ადამიანი, თუმცა ჩემში 9 წლის არ და გაქვს Facebook-ი მონადირე. ხო, და მისცემ 13 წლის ასაკს და ხო, და კლასელებს ვერს ქონდა, ამას უნდა და რა ჩეტი ქონდა და ზუსტად საკომუნიკაციო ძირითადად პოსტებს ჯერ არ აქვეყნებს, არ არის მაგას აქში. არ არის ალბათ სწორი და მე თავის ძროზე ტექნიკურად მე გავუკეთე Facebook-ი და ახანდელი გადმოსახედით ვფიქრობ, რომ შეიძლება არასწორად მოვიქეცი, თუმცა ძალიან უნდა და რაღაცა ხო. რატო მგონია რომ არ არის სწორი? იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ Facebook-ზე ჩვენ თუ სწორად ვიყენებთ ჩვენ კონტენტს რასაც ვდებთ, სწორ განსაზღვრას ვაძლევთ რეკლამას, როცა უშევთ Facebook-ზე შეგვიძლია ასაკობრივი ზღვარი მივთითოთ და ასე შემდეგ. ან ჩვენ შეგვიძლია დავიცვათ ბავშვები? ჩვენ თუ სწორად გამოვიყენებთ Facebook-ს, დავიცვათ ბავშვებს და შინაარს კონტენტს ნახავს სწორედ ის ადამიანი, ვიზაც ჩვენ გვაქვს გათვლა, რასაც ვდებთ, მაგრამ სამწუხაროდ ესე არ არის. მაგალითად, როცა Facebook რეკლამას ვაკეთებ საქართველოში, შეგვიძლია შევზღუდოთ მხოლოდ სქესი და ასაკი, რეგიონსაც კი ვერ ვზღუდავთ და ნებისმიერ სხვა ქვეყანაში, განვითარებულ ქვეყანაში, ბევრი რაღაცა შეზღუდვა შეიძლება. ანუ რომელ ადამიანს ამოვიდეს ნიუსვიჩი, ჩვენ შეგვიძლია ავაწყოთ ადამიანი. რატო არის ჩვენზე ესეთი ის? ზუსტად, იმიტომ რომ ჩვენ თუ Facebook-ი გთხოვს რომ როგორი განათლების ტიპი გინდა რა ასაკის როგორი სქესის რომელ ქალაქში რომელ რეგიონში ანუ ტიპი ბევრი ეგრეთობით წიჭკა მოსანიშნი და ზუსტად გავთვლით ვინ ნახოს ჩვენი რეკლამა. საქართველოში როდესაც Facebook-ზე რეგისტრირდება ადამიანი დაახლოებით 90% არაფერს არ ავსებს. წერს ხოლმე დაბადების თარიღს, წერს ხოლმე სქესს, სახელსგვარს და ქალაქს ჰიპოთეტურად უცდებს რომ ჯორჯია თბილისი, всё. იმის იქით კიდე ბევრი დეტალია შესავსები, რომელსაც დიდი ნაწილი ადამიანებს არ ავსებს სამწუხაროდ. ეს Facebook-ში მშვენივრად იცის, რომ ჯორჯიაში რეგისტრირებული ადამიანები სწორი იდენტიფიკაცია ვერ ხერხდება ხოლმე რაღაცებზე. ამიტომ ეს ცოტა მიშვა. შესაბამისად, აქ ცოტა საფრთხეა ბავშვი რომ შევა, იმიტომ რომ აი ეს წესები და მონიშნები, რადგან უმეტესობა ადამიანებს არ იცავს, შეიძლება ბავშვი ძალიან მისთვის უსიამოვნო რაღაცას წააწყდეს Facebook-ზე. ეს შეიძლება იყოს რაღაც ეროტიული მასალა, სამწუხაროდ, ან შეიძლება იყოს
რაღაც მაგალითად ვიდეო ან ფოტოკადრები პლუს 18 თქვა საომარი მდგომარეობიდან დაბომბილი ქალაქი და რაც ასევე მის ფსიქოლოგიას უად იმოქმედებს. მოწესრიგებულ სიტუაციებში ესეთი რაღაცები ისეთია დაალაგებულია მეტნაკლებად და ნიუსვიჩი ბავშვს არ გამოუჩნდება. ხო, იმიტომ რომ ხა პლუს 18 რომ დააწერო დიდი აზრი არ აქვს, იმიტომ რომ მე რომ ვიყო 15 წელს აუცილებლად დავკლიკავ იმას, რასაც შეიძლება რომ არ ეწეროს არ დავკლიკო და რა თქმა უნდა ანუ ამ ეტაპზე მშობლების ჭალებში ცუდი მოქცევა სასურველია ხანდახან ჩაჭყიტება და კონტროლი სხვა რა დარჩენია. ხო, იცით როგორ არის გააჩნია ბავშვის ასახი. ჩემ შვილს 9 წლის, ამიტომ არ მიმაჩნია რომ ზედმეტად ჩეტში რას წერს თავის კლასელებს არ ვკითხულობ, თუმცა ერთხელ მახსოვს რომ რაღაცა არ ვიცი ტელეფონი რატომ მომცა, მაგრამ ბევრი notification იყო და ზედაპირზე რო ჩანს სანამ დავწერე ტელეფონს და იყო რომ მეგობრების თქო იყო დადასტურებული სხვა ადამიანების ხრიდან ესენი არ გენთქა და Facebook-ი მეუბნება მეგობრები შეთავაზება და მე თავაზობ. მე რა უხსენე ყველა არ უნდა და იმეს მეგობრა და პირიქით შენი მეგობრები უნდა ყავდეს მარტო და ერთად დავსხედით და გავწმინდეს Facebook-ი უცხო ხალხისგან რომელიც შემთხვევით მახტელაშიკოს მეგობრებში. ანუ რაღაცნაირი კონტროლი ხო შეიძლება ცუდია, მაგრამ მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ დიდ ქვეყნებში ეგ ცოტა სახიფათოა სოციალურ ქსელებში ბავშვი დარეგისტრირება და ამას თავის რისკებს შეცავს. პატარა ქვეყნებში ნაკლებად, იმიტომ რომ რაღაცნაირად ყველას მაინც ვიცნობთ. შედარებით. ხო, დიდ ბევრ რეკომენდაციას აქვეყნებენ დიდ ქვეყნებში, არა მარტო სოციალურ ქსელები რომ კონდეს ბავშვს, არამედ მშობლებს იმასაც კი აფრთხილებენ, რომ ხშირად უნდა დადეთ ბავშვის ფოტოებს და კარგად არის დასაბუთებული ამის მიზეზები. ხო, ეს მინდა ზუსტად ვიკითხო ძალიან ესეთი მოდური ხ ჩემი შვილები მხელებიან რატომღაც ამ თინეიჯერულ ასაკში არ უყვართ ფოტოების გადაღება ბავშვებს და მით უმეტეს დადებეთ ყვა საკუთარ თავი არ მოწონთ ან კონფლიქტში ხარ საკუთარ გარეგნობას ანუ მოკლედ მოსაზრებას ძალიან არ ჩაურღმავები არ მოწონთ და მორჩა მაგრამ სულ გვაფრთხილებენ რომ არ დავდოთ ბავშვების ფოტოები არ გავაკეთოთ ეს მე მართლა ვერ თუ მაგ ჩემი შვილისგან ნებართვა, რატომ არ შემიძლია რომ გავაზიარო, ნახეთ რა სიმპათიური შვილი მყავს სიტყვაზების და რა თქმა უნდა. არა, რა თქმა უნდა, ნებართვა თუ გაქვთ, კი ბატონო, თან ეს ძალიან სერიოზულად რომ განვიხილავთ არასრულწლოვანის ნებართვას არანაირი იურიდიული ძალა არ აქვს და ვერ შეგზღუდავთ. მეგობრული ძალა. ხო, რა თქმა უნდა, არა, რატო თქვი ეს გეტყვით, იმიტომ რომ ავსტრიაში პრეცედენტი იყო, რომ სასამართლო მოგო მშვილმა მშობლებს. კი, არასრულწლოვანი სასაკში დადებული ფოტოს გამო მოგო სასამართლო, იმიტომ რომ ბავშვი ეს გოგონა რომელიც სრულწლოვანი გახდა, აღმოჩინა რომ არის Facebook იყო თორე ნამდვილად არ მახსოვს ზუსტად, მაგრამ ერთ-ერთ სოციალურ ქსელზე პლაჟზე მისი ფოტო მშობლებთან ერთად. სადაც ეს გოგო არის ძალიან პატარა ასაკის და შესაძლოა არაფერაცია. და ამ ასაკში უკვე ძალიან არასიამოვნე ეს ამბავი და მშობლებს სასამართლოს მეშვეობით მოთხოვა პასუხი და მოუგო. ანუ მაგიტო თქვი იურიდიული ძალა თორე. ეგრეთ არ ვარ სერიოზული. ანუ ქონია იურიდიული ძალა. ანუ ხო და მაგას პატარაობაში ამბავს რომ ცეთქვა მშობლებს რომ დადეთ ის არასრულწლოვანია და მის სიტყვებს იურიდიული ძალა არ ექნებოდა. ანუ შეიძლება ჩემმა გაბრაზებულმა შვილებმა წელიწად ნახევარში მომიგონ სასამართლო კი ბატონო, რაც არ უნდა თქვენ კაცო შენ ხომ მენოდირო დადე, მაგარაფერს არ ნიშნავს. ო, ჩვენთან ქეთი დავამშვიდოთ, სხვანაირად დედა, მამა აიღეს ფოტოგრაფია და დამთავრდება. ო, არა, ნამდვილად ბევრად ესეთი მდგომარეობა. კი, ეგა. ანუ არის რა რაღაცები რაღაც ამასაკში ვერ ვარ მოწონთ, ეგეც არის, რომ ხანდახან ხო, ჩემი შვილი ხანდახან ჩემ ჩაცმულობაში ერევა ხოლმე. ესე კი არა, ესე ჩაიცვენება და რატო? აი, ეგრე მინდა და მე ხა რაღაცებს ფიქრობენ ალბათ და რაღაცები მოწონთ, რაღაცები არ მოწონთ. ძალიან ბუნებრივია, რომ შეიძლება იმ მომენტში ან თავიანთი თავი არ მოწონთ, თან ვარცხნილობა ცუდად შეჭრა დალაქმა ან რაღაც არაცვიათ ისე როგორც თვითონ უნდათ. ძნელი ამის ზუსტი მიზეზი გაგება, თუმცა ბოლო პოსტზე მინდა კითხოთ, როდესაც აი ზუსტად თქვენ წერდით იმაზე, ძალიან მომეწონა, სხვა შორის ძალიან ვიხალისე კიდე და ძალიან მომეწონა, კი არსებობენ ესეთი ადამიანები, მე მყავდა ესე ვიცნობდი ეს ადამიანს ძალიან გამიცრუა იმედი, რომელიც მთელი ცხოვრება მასწავლიდა როგორ უნდა დამეცვა უმცირესობების უფლებები, როგორ უნდა მემეგობრა ხეიბრებთან მოკლედ იმ ადამიანებთან ვისაც ხვდებით პრესტიჟულად ბჭყალებში არ ითვლება ურთიერთობა, მაგრამ საქმეზე რომ მიდგა, როდესაც საქმე შეეხო მის
ნუ ახლობელი ადამიანის ურთიერთობას ისეთ ადამიანთან, რომელიც მისთვის არ იყო მისაღები, ადამიანი შეცვალა რადიკალურად და გახდა არ ვიცი, ყველანაირი ფობი, მარტო სექსუალურ უმცირესობას არ გულს. აი, ზოგადად ფობიებით ახსავსი ადამიანი აღმოჩნდა ეს ადამიანი. ხო და ზუსტად ეგ მინდა ვიკითხო, რომ აი ესეთი ადამიანები მუდმივად აქვეყნებენ პოსტებს. შენ ხო იცი გულის სიღრმეში ის ადამიანი ნამდვილად რას ფიქრობს ამ თემაზე. ნუ იცი, მაგრამ ნუ არ ეშვებ. დაახლოებით ამას გულისხმობდა ერთ-ერთი პუნქტი ამ მაშინ რა ქვია პოსტში ბოლოსში, რომელზეც იყო ესეც. არიან ადამიანები, რომლებიც თავს გვაწონებენ იმითი, რომ და ამბობენ, რომ ამყევით, იმიტომ რომ არა ვარ ცუდი. იმიტომ კი არა, რომ კარგი ვარ, არა ვარ უბრალოდ ცუდი, ხო? ანუ ისინი კარგად აღიქვამენ იმას, რაც სინამდვილეში ჩვეულებრივი და ბუნებრივი მოვლენაა. მოკლედ ამ პოსტის ქვემოთ იყო სერიოზული ბულინგი თქვენი მისამართი. არა, აი ზუსტად ეგ არის, რომ აქ ჩემი პოსტის ქვემოთ არ ყოფილა ეს ბულინგი გადაშიარებულზე ქონდა შეიძლება. ხო, და აქ სხვა მიზეზი იყო. სათამში საშინელება ეცემა. მართლა? მიზეზი იყო, პრობლემა იყო რა, გეტყვით. კი, გეთანხმებით რა თქვით, ყველაფერში აბსოლუტურად ჩემი პოსტი წაიღეს სააგენტოებმა როგორც სტატია და წარმოვიდგინეთ, ჩემი პოსტი რაზეა. მთელი პუნქტებად ხუმრობ ეგეთ ტიპზე, ვისაც ყველაფერი გონია, რასაც ამ ცუდები რო არიან, ამის გამო რო გონიათ თავი კარგი ტიპები. ძალიან სწორი შედარება იყო მომეწონა. კი, ზუსტად. რომ აი, რაღაც უთქამ ჩემს, რომ შენ რა მაგარი მამა ხარ, რა ხშირად ასე ერდნენ ბავშვს. არა, ხალხო, ეს არის სოციალური პასუხისმგებლობა, რომ მაგარი მამინდა კი არა, რომ ასეირნებ. თუ არ გავასეირნებ, მანძი მამა ვიქნები. ხო, ანუ დაახლოებით ამაზე ვღადობთ, რომ ეგეთი ტიპები ხო არიან რაღაცნაირად, რომ აი ზუსტად ის აი შეიძლება ჩემ შეყარებულ შემდგე სექსი ქონია, მაგრამ ვაპატია და აქ რო პირველი უნდა დაცინო რას ნიშნავს აპატია, რა იყოს საპატიებელი. ანუ შენამდე, ხერა მანამდე არ. ანუ თანაბარ პირობებში ჩაყენება რო ეძახის ამას, რომ აი აპატია თემა და რეალურად ძალიან სხვაგან რო. ეგეთი უფრო ხადაობდი, იმიტომ ბევრი ეგეთი მინახავს რა პოსტებში, სამაგერი ტიპია. და სააგენტომ რო წაიღეს სათავში აიტანეს ერთ-ერთი. აი ზუსტად ეს ვაპატიეს ამბავი. და წარმოგიდგენთ ხა ამ სათორმა გაასერიოზულა? სათორმა კი გაასერიოზულა. ჯერტი პირველი აღმოჩინა რომ საქართველოში ალბათ ნახევარი სათავის მეც არაფერს კითხულობს. კი, ესე არა, ეს კვლევა იყო სერიოზული. კი. არა, 70% პრობლემა რა იყო, თუ მეტი და რაღაც Facebook-ის მომხმარებელი ბექა კოკაია აცხადებს რომ ჟურნალისტი ეწერა იქ ბექა. თუ რაღაც. ზოგან ჟურნალისტი ხარ. 8 სააგენტოს მთელი ღამე ჩამოვარებ PM-ებით დიპლომატიური მოლაპარაკებით რომ წაშალეთ. რატომ წაშალეთ? იმიტომ რომ და მე ვუხსნიდი რომ სათავში წერია რა ბექა კოკაია თავის შეყვარებულსაც აპატია და უბრალოდ ბექა კოკაია და ბჭყალებს შენ აპატია და ტექსტი ბოლომდე წაიკითხა მიხვდები რომ ამ ტიპებზე ვღადავდა შემდგომში არაფერი მიმდატიები და შეყვარებულს არ მყავს რა ბოდოა ხო და ტიპი რომ სათავში კითხულობს ბექა ბჭყალი იხსნება ბჭყალი ხურება ტექსტი ბუნებრივია ყველა შეება განსაკუთრებით ამას მე ვამბობ. ეგრეც ეგონებოდა ალბათ. ანუ ხალხის პრობლემა ეს არის რომ მაინც ჯობია წაიკითხო და მე რემლანძღო. სააგენტომა წაიღეს და ყველას რომ ვეკითხებდი რომ სათავში ეს დებილობა რატო გაიტანეთ? აი ხო ხვდებით ეხლა თქვენ ჟურნალისტი ხართ და ვარ მაგრამ ვერ ხვდები. ხო აი კარგად გაყიდა და ვინმე გითხრათ რომ გაყიდეთ? ანუ ხომლებართვაც მიგა გამართილეთ ის ანუ და მე რომ აი ეხლა ძალიან შვიდო თქვენ ამ პოსტს წაშლით შევთანხმდით. 7 სააგენტომ ძალიან ბევრი ბოდიში მომიხადა, კიო, აიო, ხო ხვდებით რატო დავარქით, მაგრამ მესმისო და ერთ-ერთმა სააგენტომ მომწერა თქვენ ძალიან უმადური ხართ, მადლობის. სვენელი გველოდება ხალხზე. და მე ზუსტად აი ამ იმაზე მინდა ვკითხო. გამარჯობა მოგესალმებით. დილამშვიდობის. გულით სიყვარული, ჩემო ქეთი, ჩემო დავით და თქვენ სტუმარს დიდი პატივისცემით. კარგი, ყველა კარგი სტუმარ მასმინძლები ხართ ყოველთვის და მე დღეს როგორც შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანებმა მთხოვეს, უსინათლოებმა განსაკუთრებით მთხოვეს დიდი სიყვარულით მოგილოცოთ. ხვალინდელი დღე ხვალ რადიოს 92 წელი თითქმის საუკეთესთან მიდიხართ. დიდი მადლობა, ვილაპარაკებთ ხვალ რადიოზე, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრს. მადლობთ რომ დაგვირეკეთ და მოლოცვისთვისაც წინასწარ დიდი მადლობა გავაგრძელოთ. დიდი მადლობა ბექა ნამდვილად, ესე იგი მესმის რომ სხვადასხვა მე იყო სააგენტოები საქციელი ნამდვილად ხერხული იყო, იმიტომ რომ მეც დამემართა ეხლა რაღაცას ტაქსის უბრალოდ რაღაც ინტერვიუ მივეცი და პატარა ბულინგის მსგავსი გიფი იყო, მაგრამ ამისთვის არ მივქცევია ყურადღება. მე ვფიქრობ რომ როცა სოციალურ ქსელში რაღაცას წერ, მზად ხარ იმისთვის, რომ ეს არის public. ამიტომ ნუ ვერაფერს ვერ შვები ამ დროს, ხო?
არა, რა თქმა უნდა, ამის რისკი ყოველთვის არის და რაღაცა შეიძლება არ დაგეთანხმება. ვერ გაიგოს. მე მაგ ძალიან რას არა, მზად ხარ არა, ის რო სხვა წაიღოს, სხვა სათაური. მე მაგ ესეთი ზღვარი რა გავლებული, რომ როდესაც მე დავწერ და რასაც მე დავწერ, ზუსტად იმაზე ვიღაც მეკამათება და შეიძლება ყველა მეკამათებდეს და მარტო დავრჩე საერთოდ. თეორიულად ესე შეიძლება, ხო, არ მასას არ დავითანხმო, არ დამეთანხმოს. ამის ვძადვა რომ ვიდებატო. მაგრამ რაც მე არ დამიწერე, იმას ვერ დავიცავ, აქ ეგ იყო პრობლემა, რომ ეს არ დამიწერე, რასაც მე მეკამათებოდი. ყველა ჯგუფი ლანძღავდა და სწორად ლანძღავდა იმ პოსტის ავტორბექას, რომელიც წესით სააგენტოების აზრით მე დავწერე. თანამედროვე ტიპი მეუნემდრო ვაფშე რა არის აპატიები, ბნელები მეუნემდრო ნაპონში აპატიები. ხო, ვიდეო ბევრი მეთქე, აი ვაფშე სხვაგან ხარ. თუმცა რაც მე დავწერე. ეს მხოლოდ კონტექსტიდან ამოგლეჯა იყო და არასწორი. ეს იყო უბრალოდ არასწორი ინტერპრეტაცია, თორე სინამდვილეში ეგ სიტყვები ხომ ეწერა. კი. ხო და მაგას როგორ წინადები უნდა გაგეგრძელებია. ბოლოს ვამთავრებდი რომ აი ესეთ ტიპები არ მომწონს ყველაზე მეტად, ვინც ესე აზროვნებს. ეს ვამთავრებდი შენ ტექსტს. ხო, ზუსტად ეგ ახლა მე შეიძლება თქვა მე შენ მოგკლა და აქ დაამთავრა, მაგრამ ისე მე შენ მოგკლა, მაგრამ დათო მე შენ დაგახჭობ კოცნით. სიტყვაზე ვიდა. კოცნას მოაშორებ და დაგახჭობ. მაგრამ ამასაც ვერ აკონტროლებ. სათაურის ამის ესე წაღება უკვე ავტომატურად ნიშნავდა რომ ხამასა. კი, აგრია. ძალიან მე შეიძლება რაც დავწერო და მართლა ძალიან ბევრი ადამიანი არ დამეთანხმოს. ხდება ხოლმე ჩემი მეგობრები შეიძლება. ამას დავიცვა კვირებით, იმიტომ რომ სანამ დავწერე ხო გავიაზრე რომ ამ პოზიციაზე ვარ და მეცნები დავასაბუთო. კი ბატონო, ყოფილა შემთხვევა რომ აი კი ბევრი გვიკამათი არ მეთანხმება და ყოფილა შემთხვევა რომ ხვის ველზე შაიხს ხომ აქ რა აი როგორც თუ ეს დაწერა შევარდნი ვარ და მე ხვდები რომ იმის მეგობრობის გარემოცვაში ვარ და იმის პოზიციას იზიარე მე და ძალიან მარტო ვარ რა. რა ქრა შევედი უკან აღარ უნდა დაიხე ვოლონტერი უნდა დააფიქსირო აზრი და იქვი გავჭდები მოგესალმებით გამარჯობა მოგესალმებით მოგესალმებით მოგზალები და მოწიწევი თქვენ მოსმენის კულტურა უმაღლეს დონეზე გაქვთ ადამიანს წინადადებას დაამთავრებინებ და მე უნდა მეთხოვნა თქვენთვის ხვალინდელი და დღევანდელი და ყველა კარგი დღეები გაქვთ თქვენ სტუმარს დიდი მადლობა ასეთი კარგი გადაცემისათვის და ასეთი კარგი მისათვის მინდოდა მეთხოვა რომ ხვალ მოიწვიო თქვენ დამსახურებული ლია ძიჯიგური რომელთანაც თქვენ გაგვჩა ნაწილი და მითო რომ ის ღვაწლმოსილია და უფრო ასაკოვანია და ჩვენ გვინდა რომ მსმენელებმა აი უსინათლოებმა და ყველამ გთხოვოთ რომ მოგიჩიოთ ლია ძიჯიგური ხვალინდელ გადაცემაში დიდი მადლობა თქვენ სტუმარს და ყველა თქვენ საერთოდ ჩვენს რადიოს საზოგადოებრივ რადიოს დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენი გეგმა ცოტა სხვა არის, გეტყვით პირდაპირ, ანუ ჩვენი ხვალინდელი გადაცემა დაგაგიმილია, მოგეწონებათ დარწმუნებული ვარ, და სხვა თემაზე ვსაუბრობთ, მაგრამ რატომღაც დღის განმავლობაში გადაცემებში იმედით გამოთქვამ, რომ გამოდონილი ლია იქნება მოწვეული რომელიმე გადაცემაში თუ შეძლებს სტუმრობას. გავაგრძელოთ ჩვენ შეგვიძლია უკვე ისე ჩვენი საუბარი, დაგვჭირდა რამდენიმე წუთი კიდევ ერთხელ, შეგახსენებ. და თუ შეიძლება დღევანდელ თემაზე, ძალიან დიდი მადლობა რომ ხვალინდელ თემაზე, მაგრამ თუ შეიძლება დღევანდელ თემაზეც რომ გავიმეორებ მაშინ შეკითხვას, ასაკობრივი ცენზი რამდენად მნიშვნელოვანია სოციალური ქსელებისთვის და თუ ასაკობრივი ცენზი დაცული არ არის და არ ხერხდება ამის დაცვა, უნდა გავაკონტროლოთ თუ არა ჩვენი შვილების პირადი სივრცე. ეს ისეთი არ არის კავშირი ჩვენ საუბართან, მაგრამ ინტერაქტივი ზუსტად ეს არის ხოლმე კავშირში. იცი თავიდან მქონდა ხოლმე ესეთი შეგრძნება, როდესაც ვიღაცის არასწორ ნაზრებს ვკითხულობდი ან ფოტოს, რომელიც არ მომწონს, რაღაც ესეც. საცხოვრებლად უფლებები კი არ ირღვევა, უბრალოდ ეს ჩემთვის არის აბსოლუტურად მიუღებელი, წარმოუდგენლად მიუღებელი რაღაცები. ამას ძალიან ბრაზობდი, ცდილობდი, რომ ეს გამეკონტროლებია, შენიშვნა მიმეცა იმ ადამიანისთვის. ეხლა მხოლოდ ციფრაზე დამრჩა ორ ნაწილში. პირველი ეს არის, როდესაც არა ქართული ლათინური შრიფტით წერენ და ეს არის წარმოუდგენლად ჯერთი ვერ წაიკითხა, უზარმაზარი რაღაც 500 სიტყვიანი პოსტი არის დაწერილი არის ლათინური სიტყვით და მიემართება დისლექსია, დისგრაფია, ყველაფერი ერთად. არ შემიძლია ამის დაკითხვა, გააზრება მით უმეტეს არ შემიძლია. ამ შემთხვევაში უნარებში მაგას თუ შეიტანთ 0 მაქვს და მეორე არის რუსული სიმღერების პოპულარიზაცია თუ ხდება ან რაღაცა რუსული პროდუქციის, აი ამაზეც შემიძლია დავარეპორტო, ეგრეთ წოდებული, აი ეს შემიძლია გავაკეთო. მაგრამ დანარჩენი მე ვხვდი რომ ადამიანი არის თავისუფალი
მე შეიძლება არ მომწონდეს ის, რასაც შენაბობ, მაგრამ მე თავ შევაკლავ იმას, რომ მქონდეს ამის თქმულება, ეს ჩემი სიტყვები არიან, მარსელ პრუსტმა თქვა 100 წლის წინ, თუ 1000 წლის წინ და აი ამ შემთხვევაში როგორ იკავებ ხოლმე თავს? მე აი 10-მდე ვითვლი, 10-დან 100 ვითვლი, 100-მდე ვითვლი, ესეთი მე რო აგდებ ტელეფონს. არა. მე ნიუსს ვცხროლა და ძალიან მალე ალბათ რაღაც უარესად წავწდები და ის იმას გადაფარავს და ეს ერთმანეთს ფარასხმავ ის. როგორ არის იცით? გამოხატვის თავისუფლება არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს იმდენად უკვე გამჯდარი გვაქვს ალბათ ჩვენ ყველას რომ ანუ კი შეიძლება დადოს ვიღაცამ დღეში 17 ფოტო პლაჟიდან როცა მე შვებულებაში ვერ გავდივარ. მაგრამ ეხლა ამას უყურებ ძალიან შეფეთქე რომ ეს უკვე კი რაღაც დროს ალბათ ცოტა მაგაზინებს რომ რაღაც ბევრს დებს, მაგრამ კომენტარად ამისად დაწერა უკვე ხო Facebook-ი არის სოციალური ქსელი პატარა ქვეყანასავით ვისაც რას უნდა იმას გამოხატოს ნორმალურად თავი არ დაარღვიოს წესები არ დაარღვიოს რაღაც ზვარს არ გადაცდეს დანარჩენი ხა მე არ დავდებ და თუ მართლა გამაღიზიანო არ დაულაიქებ და ეგ იქნება თუ დაულაიქებ ესე იგი მომწონს მისი აქტივობა ანუ ინსტრუმენტი მეორე გვაქვს ამის გამოხატვა არ გამოხატვის მე სამ რაღაცაზე მძაგს კი რუსულ სიმღერებზე ძალიან მეც მაჟრიალებს ცუდად ეს არის ცუდია და მართლა დასარეპორტებელია. შემიძლია დავარეპორტო კი რომ დავარეპორტოთ ალბათ. და ზოგადად ესეთი დარე ხარისხის პროდუქციის რეალიზება ის რუსული იქნება თუ ქართული მორუსულო სიმღერები ასე შემდეგ. ლათინურ წერას ვერ ვიტან და დღემდე რასაც აი ტიპზე შემიძლია შთაბეჭდილება შეექმნა რო დავინახო რომ საკუთარი ფოტო ან სტატუსი აქვს დალაიქებული ძალიან ბევრი დრო დამჭირდება იმისთვის რომ ამ ტიპს სერიოზულად შევხედოთ რა ვერ ხვდები ამის მიზანს რა არის ანუ აი არ ვიცი ხო აი შეიძლება იმდენად გაგიჟდი ამ ყველაფერზე მე არ მესმის ეგ ფენომენი ხო არ ესიც არის გული აქვს საკუთარი სტატუსები და პერმანენტულად შეიძლება აი ერთხელ ხომ შეიძლება სკროლის დროს ხელი მოგიხდეს ტელეფონზე მაგრამ ერთხელ მართლა მოსაიქ რამდენიმე ფოტოს გადავ და ყველა თან Facebook-ს ალგორითმისა დაწერილი რომ პირველი მისი აქტივობა ჩანს მის პოსტებზე ანუ ის რომ მილიონ კაცს აქვს დალაიქებული და ესეთი თვითონ არის სადღაც არ ჩაიმალება პირველი მაგისტრი. ერთი კითხვა მაქვს კიდე მე ძალიან მიწევს ხოლმე ხშირად თმენა ამისი და ჯერჯერობით ვიკავებ თავს და რამდენადაც მახსოვს არასდროს არ გამიკეთებ შენ თუ ითმენ ხოლმე ანუ მეგობრებიდან მოშოს unfriend როგორ იქნება ქართულად ან unfriend ან ბლოკი ადამიანის თუ გაკეთები ოდესმე იმიტომ რომ ხოლმე იმიტომ კი არა რომ თქვა იმ მომენტში კამათში რაღაც ისე თქვა აი უბრალოდ ყოველდღე ხდება მისი პოსტები რომელსაც არ იზიარებ არ უწერ არაფერს მაგრამ იმდენად გამაღიზიანებელია შენთვის რომ უბრალოდ აღარ დაინახო და მარკმა მაგაზეც იზრუნა რომ მსგავსი პრობლემა როგორ მოვიშაროთ კონფლიქტის გარეშე და თქვენ შეგიძლიათ უბრალოდ დააჰაიდოთ ადამიანს დარჩეს მეგობრებად ის ვერ გაიგებს მაგას კი დააჰაიდებო გამიყენებენ ძალიან ხშირად და დღემდე გაიგებს ერთხელაც მოგისაკლისებთ აი ეს არც არაფერს მოგაიგებს არა ჰაიდით არა unfriend-ით კი გაიგო არა ჰაიდით ვერ იმიტომ რომ წარმოიდგინე ხა 4000-მდე ფრენდი მყავს და ეხლა მომისაკლისებს ნიუსფიჩი ყოველას ხო ვერ ვნახულობ და ამიტომ ანუ ეს არის ბევრი ადამიანი მყავს დაჰაიდებული ზუსტად იმიტომ რომ მათი კონტენტი ძალიან უინტერესოა ჩემთვის აი სფეროებით ძალიან სხვადასხვაგან არის სიხშირეც ზედმეტად ბევრი იყო აი ხა კონკრეტული მიზეზები არის მაგრამ საკმაოდ ბევრს ვაჰაიდებ ოღონდ არანაირი კონფლიქტი არანაირი პირადი იმ მომენტში რაღაცა ჩემთვის არ არის საინტერესო და ნიუსფიჩი მაქსიმალურად მირჩენილი შემიყოს ჯანსაღი ანუ მირჩენილი ის გაზეთი მქონდეს გამოწერილი ისე კითხვა და არა მთლიანი პრესა. ნიუსფიდი ჩემს გაზეთია, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ხა თქვა საინფორმაციო სულ რო არ უყურებ Facebook-ით მიხვდები, დღისით რა მოხდა, მაგრამ გაჩნდი რა ტიპები ყავს ფრენდებში. ამიტომ ის დაჰაიდები ზუსტად დახარისხებულია ჩემი ფიდი ისე რომ ძალიან ბევრი საინტერესო. მათ შორის ისეთი აზრები, რომელსაც არ ვეთანხმები, მაგრამ ეს ადამიანები მეწნაკლებად ისეთი რაციონალურები არიან და კი ბატონო მათ პოზიციაც მნიშვნელოვანია. ანუ ყველას კი არ ვაჰაიდებ, ვისაც არ ვეთანხმები. აი როგორ ვთქვა, ჩემი კრიტერიუმი თუ ინტერესად ტიპებს მეწნაკლებად რა. ამიტომ რაღაც ჯანსაღი ფიდი მაქვს და პირიქით ერთი ჩასკროლით და ახლობით ხდები როგორ გაიღვიძა თვითონაც ავეგულებს ნაწილობრივ რამდენადაც ვიცი Facebook-ი ვისაც ყველაზე ხშირად შევდივართ იმას აღარ გაჩვენებს ეს ძალიან კარგი ამიტომაც არის Facebook-ში ცხოვრება მომხიბვლელი იმიტომ რომ ამ ფუნქციებს რეალურ ცხოვრებაში ვერ ვიხედებ თუ არ მოხდა შენი მეზობელი სიტუაციაზე მეზობელს ვერ დააჰაიდებ გინდა არ გინდა ყოველდღიურად თვალში გეშხირებ ზუსტად ეს არის და ნუ უკანასი გასასვლელიდან ნერვული თქოს ერთსაც დავამატებ სოფლიოში Facebook-ი უკვე ყველაზე პოპულარული ქსელია თუმცა ფეხ და ფეხ მისდევს Twitter-ი რომელიც ყველგან მოდებულია საქართველოს სამწუხაროდ ვერ
სულ გაინტერესდა რატო? და ერთ-ერთი ვერსია. მე არ მაქვს პასუხი, მეც მიფიქრია მაგაზე მოთხარი. Twitterზე სტატუსის წერისას გაქვს შეზღუდული რაოდენობის სიმბოლოები. ზუსტად 80 ან 90. მოკლედ მინჩაეტიო. კიბათ. ჩვენ რა გზელი სიტყვა რომ მოკლედ ითქმის გასისულყორცებული როგორც ჩვენ. სინამდვილეში რა არ გვაქვს. არა. ძალიან დიდი მადლობა, ეს სწრაფად დამთავრდა და ხალისიანად ჩვენი 50 წუთი. ძალიან დიდი მადლობა ბექა კოკაიას, ჟურნალისტ, თავისუფალი უნივერსიტეტის საზოგადოებასთან ურთიერთობის არის და მარკეტინგის მენეჯერი. ბატონო? არის და მარკეტინგის მენეჯერი მეთქი. არის და მარკეტინგის მენეჯერი. რა რასტოს ვირა მე? კი, კარგად იყო. კი, სწორად თქვი, ძალიან დიდი მადლობა. მას წარმატებებს გისურვებთ და ძალიან მიხარეს თუ ვამბობ, რომ მეტი ბექა კოკაიას გავთაუფლებებთ. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით, ძალიან საინტერესო ეთეს გპირდებით ხვალაც დროებით. დროებით. ქალი და მამაკაცი